მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე წერენჩელაძესთან ერთად. აბესაძის 15 ნომერში საცხოვრებელი სახლი ჩამოინგრა, შენობაში არავინ იმყოფებოდა. ადგილზე მივიდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებიც. რა გახდა შენობის ჩამოინგრების მიზეზი? პირდაპირ ეთერში ხათუნა ქარდავა ისაუბრებს. მოგესალმებით თორნიკე, შენობა რამდენიმე საათის წინ ჩამოინგრა. ეს იყო საცხოვრებელი სახლი. ჩამოინგრევის დროს შენობაში არავინ იმყოფებოდა, თუმცა როგორც მეზობლები ამბობენ, ეს შენობა დიდი ხანია ავარიული იყო და აქ 9 ოჯახი ცხოვრობდა. ეს ოჯახები უკვე გასახლებულები არიან და მათი ქირის საფასურს მერია იხდის ყოველთვიურად 200 ლარს, თუმცა აქ ამ შენობაში ამ დრომდე ცხოვრობდა 1 8-სულიანი ოჯახი, ჯაფარიძეების ოჯახი, რომლის წევრებმაც კამერების წინ საუბარი არის ურ ეს მერია მათ თვეში 300 ლარს თავაზობს ქირის ფულს, თუმცა ეს ოჯახის ამ ოჯახის წევრები ჯერჯერობით ამ პირობას არ თანხმდებიან. ნახეს რამოდენიმეჯერ წავიდნენ. ჩვენო უნდა გავამაგროთ და ეს გასამაგრებელი არ არის. ეს არის დასანდრები. ნახე, თუ დაგებლა ყადებ დახე დადღეშია. მეც ძურის შემდეგ კაცი არ მომეს არაფერი. 20 განცხადება ქეტანელი. არც კონკურენტს არ აქცევენ. აი დღეს აი ეს ფასადი უნდა ვან ვარდება. ამ ქუჩაზე ძალიან ბევრი სახლია ავარიული, როგორც აბესაძის ქუჩის მცხოვრებლები ამბობენ. ისინი მათ უამრავი განცხადება აქვთ შეტანილი მერიის სახლზე, თუმცა პასუხი ჯერჯერობით არც ერთ განცხადებაზე არ მიუღიათ. მადლობა, ხათუნა, ეს ხათუნა ქარდავა იყო. თავდაცვის მინისტრის მოადგილედ დათა ახალაია დაინიშნა. ამის შესახებ ინფორმაციას თავდაცვის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტში ადასტურებენ. დათა ახალაია შინაგან საქმეთა სამინისტროში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსი იყო. მან თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც განხორციელებული სამთავრობო ცვლილების შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრად მისი ძმა თავდაცვის უწყების ყოფილი ხელმძღვანელი ბაჩო ახალაია დაინიშნა. ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო რეჟიმზე გადადის და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავს. უკვე გამართა რამდენიმე შეხვედრა, სადაც შემუშავდა რეკომენდაციები ბეჭდვითი სააგიტაციო მასალების განთავსებასა და პატიმრების ინფორმირებაზე. უფრო დაძღლებით პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, რა საკითხებს განიხილავენ დღეს? ცენტრალური საარჩევნო კომისია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის 1000-ზე მეტ დამკვირვებელს ელოდება. ეს განცხადება სულ ცოტა ხნის წინ ქორთიარდ მერიოდში ცესკოს თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილმა პარტიებთან შეხვედრაზე გააკეთა. დღევანდელ შეხვედრაზე სწორედ ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები განიხილავენ, თუ როგორ უნდა მოხდეს, მიიღებენ რეკომენდაციებს, თუ როგორ უნდა მოხდეს როგორც საერთაშორისო ასევე ადგილობრივი დამკვირვებლების დარეგისტრირების საკითხი. აღნიშნულ შეხვედრებზე ჩვენ რეგულარულად განვიხილავთ იმ საკითხებს, რომელიც პოლიტიკური პარტიებისთვის ინტერესს წარმოადგენს ინა საარჩევნო პერიოდში, საარჩევნო ადმინისტრაციასთან მიმართებაში. მაგალითისთვის, აი დღეს ჩვენ განვიხილავთ უცხოელი დამკვირვებლების რეგისტრაციის წესს, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის თავისი აქტუალობით. აღნიშნული წესი ცენტრალური საარჩევნო კომისიამ მოხდეს ხანში უნდა მიიღოს და აი ეს პროექტი, რომელიც ჩვენ მოვაზადეთ, ჩვენ გვინდა გავუსმოთ პოლიტიკურ პარტიებს, მერე დღეს მოგვიანებით სამთავრობო სექტორსაც გავაცნობთ და მათი შენიშნებისა და რეკომენდაციების გათვალისწინებით უკვე მივიღებთ ამ წესს. დღესვე ასევე განიხილება საკითხი დამოუკიდებელ დეპუტატთან დაკავშირებით დეპოზიტის, ასე ვთქვათ, გარკვეული თანხის დეპოზიტზე დადებისა და მისი განკარგვის საკითხთან დაკავშირებით. ანუ დამოუკიდებელი დეპუტატი ვალდებული იქნება დეპოზიტზე დადოს 5000 ლარი და თუკი უკვე არჩევნების შედეგის მიხედვით მოაგროვებს 10%, ხმების 10%, მაშინ ეს თანხა უკანობრუნდება მას. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ეს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტში გადაირიცხება. ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ შეხვედრებს რეგულარულად მართავს და მიღებულ რეკომენდაციებს შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს აცნობს. ეს არის უკვე მერვე შეხვედრა და წინა შეხვედრებზე განისაზღვრა, ასე ვთქვათ, პატიმრების ინფორმირების საკითხი და ცესკო მიიღო რეკომენდაცია, რომ სახალხო დამცველთან შეიქმნება კომისია, რომელიც გააკონტროლებს უკვე პენიტენციალურ სისტემაში როგორც წინა საარჩევნო, ასევე საარჩევნო პროცესებს. მადლობა ნოდარ, პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე 15 ივლისის გორში დაგეგმილ აქციაზეც ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებისგან მიღებული უარი არ ნიშნავს იმას, რომ აქცია არ გაიმართება. ხო, ეს ჩვეულებრივი ტრიუკია პრინციპში ამას. ყველა ჩვენი რალი, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ყველა ჩვენი აქცია, რაც გავაკეთეთ,
ყველა ადგილზე იყო უარი პირველ შემთხვევაში, მეორეზეც და მე რაღაც გამოსავალს მაინც ვნახულობდი და ეხლაც ვნახავთ რაღაც გამოსავალს. საკანონმდებლო ცვლილებები მხოლოდ ფორმალობაა. მის შესახებ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინევანიშვილმა ამერიკის დამოუკიდებლობის 256 წლის თავზე დაკავშირებით გამართულ მიღებაზე ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. საკანონმდებლო ცვლილებებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც მერაბიშვილის პოსტს და არც უფლებების გაზრდას. ეს ყველაფერი ფორმალობა, აღნიშნა ივანიშვილმა. საკანონმდებლო ცვლილება მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, არც ამ პრემიერ მინისტრს, არც იმის პოსტს და არც იმის უფლებების გაზრდას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ფორმალობა, ელემენტარული. ახალაია უნდა გადაეყვანათ MVD-ს მინისტრად, ეს იყო ძირითადი აზრი და მერაბიშვილს მოეფერნენ, რომ თითქოს რაღაც უფლებები გაუზარდეს, ეს ასო. კოალიციის ლიდერმა ჟურნალისტების დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ამომრჩევლების მოსყიდვის შესახებ მისი განცხადებით ინფორმაცია ამის შესახებ არის ცრუ. ივანიშვილმა ჟურნალისტებს ურჩია ფაქტები გადაამოწმონ. გასაგებია, თქვენ თვითონ იცით ამის გავსი რა? კი, წერილია გამოქვეყნებული. არა, იმის წერილი კი, მაგრამ საქართველოსში გინდა ხალხს გავსი, რასაც ისწერს, რომ რაღაც მასივებს არიგებენ და ხალხს ყიდულობენ. სად გინდა ხალხს ამის გავსი? გინდა ხალხს თქვენ საქართველოს? მე მეკითხები რომ მე უკვე გავაკეთე შეფასება, რომ შეცდომაში ხავთ შეყვანილი ქართულ პოლიტიკოსებს. თქვენ თვითონ დამელოდეთ. თქვენ თვითონ მსგავსი იქ რა წერია, მასივების დარიგების, სამდენი გინდა ხალხს? მე მეკითხები. აი ესა, პასუხი გაგეცეთ შემდეგ. მასკერის პრინციპი ქართველ ამომრჩეველს მისცემ საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ამის შესახებ ჯონ ბასმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 256 წლის თავისადმი მიძღვნილ მიღებაზე განაცხადა. ელჩის განმარტებით მასკერის პრინციპი ეს ის სამართლებრივი ჩარჩოა, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. მასკერის პრინციპი საქართველოს მისცემ საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. უახლოესი საარჩევნო ციკლისთვის საქართველოს აქვს სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, აუცილებელია პოლიტიკურმა პარტიებმა ყურადღება დაუთმონ კამპანიას და ერთმანეთთან კონკურენციას და არ გაამახვილონ ყურადღება იმაზე, რომ საარჩევნო პროცესი არ არის ლეგიტიმური და იდეალური. იდეალური საარჩევნო პირობები არც ერთ ქვეყანაში არ არის. წმინდა სინოდს მიაჩნია, რომ სასურველია ხელისუფლებამ პირადობის დამადასტურებელი ალტერნატიული საშუალება დაუშვას ამის შესახებ წმინდა სინოდის ხდომის შემდეგ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვა. სინოდის განჩინება ჟურნალისტებს გორისა და სამთავრისის მიტროპოლიტმა ანდრია გვაზავამ გააცნო. წმინდა სინოდი აცხადებს, რომ ამ ბარათით სარგებლობა შესაძლებელია, მაგრამ რადგანაც ეს საკითხი საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობას იწვევს, ვითხოვთ საქართველოს მთავრობას, თუ შესაძლებელია დაშვებული იქნას ალტერნატიული პირადობის დამადასტურებელი საშუალება, ანათქვამია განცხადებაში. წმინდა სინოდი აცხადებს, სადღეისოდ წარმოდგენილი აიდი ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათით სარგებლობა შესაძლებელია. მაგრამ რადგანაც ეს საკითხი იწვევს საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობას, ეთხოვო საქართველოს მთავრობას, თუ არის შესაძლებელი დაშვებულ იქნას ალტერნატიული პირადობის დამადასტურებელი საშუალებები. ლილოს დასახლებაში ქლორის გაჟონვის შედეგად მოწამლული 18 წლის ლაშანარიმანძის მდგომარეობა კვლავ სტაბილურად მძიმეა. ამდრომდე თბილისის სხვადასხვა კლინიკებში ქლორით მოწამლული 4 პაციენტი გადის მკურნალობას. ლაშანარიმანძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ტვინისის შემიის გამო დამძიმდა. დღეს ხუდუშაურის კლინიკიდან გაეწერება ქლორით მოწამლული ორსული, დღესვე გაწერენ ქირურგიის ინსტიტუტის სტაციონარში მოთავსებულ ორ მაშველს. ამჟამად რეანიმაციურ განყოფილებაში ამ ცნობილი ინციდენტის შემდეგ მკურნალობას განაგრძობს ერთი პაციენტი. მისი მდგომარეობა რჩება უკიდურესად მძიმე. არის ტვინის ძალიან მძიმე დაზიანება, მეორადი დაზიანება. ამჟამად პაციენტი არის ხელმოსუნთქვაზე, კომაში. შეფასე კრისტალის ხელმძღვანელ ლევან დაუთაშვილის დაუთაშვილისთვის აღმკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე თბილისის საქალაქო სასამართლოს ამდრომდე არ უმსჯელია. ამას კომპანია კრისტალის ხელმძღვანელი ლევან დაუთაშვილი 4 ივლისს დააკავეს. კრისტალი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის კონტრაქტორი ფირმაა, რომელსაც ქლორით სავსე აუზი ეკუთვნოდა. ბილოს დასახლებაში აუზიდან ქლორმა 3 ივლისის ღამეს გაჟონა. მაშველებმა თავდაპირველად აუზი უსაფრთხო ადგილზე გადაიტანეს, თუმცა აუზიდან ქლორმა ხელმეორედ გაჟონა. ამჟამად ქლორის აუზი საქნავთის ტერიტორიიდან დაუსახლებელ უსაფრთხო ადგილზეა გადატანილი. მუხტარის შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა.
დადგეს სხვა სიახლეები. საქართველოს პრეზიდენტი ჭიათურის რაიონში იმყოფებოდა, საიდანაც პრემიერ-მინისტრთან და მთავრობის სხვა წევრებთან ერთად მაღალმთიან სოფელ ხრეიჩი გაემგზავრა. 18 კილომეტრიანი გზის მონაკვეთი მიხეილ სააკაშვილმა ავტობუსით მათთან ერთად გაიარა და არსებულ პრობლემებს გაეცნო. ვიტრო შევარდნენ თავის სოფლის გზა გაკეთავენ მამაც და ეხა ჩვენ ვაკეთებთ იმ გზას. მაგრამ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი სოფლის გზაც არ ამა გაკეთებული ცხრუკვეთის. რამდენი წელია ესეთი პრეზიდენტობის პირველ დღეს ჩავედი იქ აგარეს ჩაობარე რომ პრეზიდენტად ამირჩიესკო და მე იმის შემდეგ უყურები 8 წელიწადზე მეტი რომ არც დაგაკეთა და არც პრაქტიკულად არც ხო არაფერი. სახელმწიფო ბაჟის შესახებ კანონში ცვლილებებს ყოფილი მოსამართლე ირაკლი შაბაძე აპროტესტებს და მას სახელმწიფო ბიუჯეტის შევსებას უკავშირებს. შაბაძის თქმით, მოსამართლეები მოსარჩელისგან შეუსაბამოდ დიდ ბაჟს ითხოვენ. 2012 წლის 22 ივნისს კანონში შესული ცვლილებების თანახმად სამოქალაქო დავებზე ბაჟის გადახდა არა საერთო სასამართლოების დეპარტამენტის სადეპოზიტო ანგარიშზე, არამედ სხვადასხვა სახაზინო კოდზე ირიცხება. რამდენიმე თვეა სასამართლოებს აქვთ მითითება სამოქალაქო საქმეების განხილვისას მოთხოვონ მოსარჩელეებს თავის საგნის ღირებულებაზე მეტი სახელმწიფო ბაჟის გადახდა, რათა შეიცვალოს სახელმწიფო ბიუჯეტი. უგზობა, უწყლობა და უგაზობა ეს ის სოციალური პრობლემებია, რომლის მოგვარებასაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოხვაურის მოსახლეობა წლებია ითხოვს. მათი თქმით, პრობლემების მოგვარებლობის მიზეზი მხოლოდ ის არის, რომ სოფლის ხელმძღვანელობა ბოხვაურის მეოთხე და მეხუთე უბნის მოსახლეობას ოპოზიციურად განწყობილად მიიჩნევს. სოფლის რწმუნებული მეცხრე ერთთან საუბრისგან თავს იგავებს. შემოიყვანეს მძიმე ტექნიკა და ხედავთ უკვე ეს კომუნისტების დროინდელი ასფალტი რაც იყო დარჩენილი ისიც გაფუჭდა. და მთელი ქუჩიდან შუა მონაკვეთი გააკეთეს გუში. ვეკითხებით სოფლის რწმუნებულს, რატომ კეთდება მანდამაინც შუა მონაკვეთი და არ იწყება ან თავიდან ან ბოლოდან? ამაზე პასუხს არ გვცემს. ჩვენი დაჟინებით თხოვნით, რომ განახეთ პროექტი რა ხდება, როგორ, რანაირად, არავითარი პროექტი არ გვაქვს. გითხრათ სიმართლეო, არ გვაქვს პროექტი და ესეო დავალებულიო. 400 მეტრი გვაქვს დავალებული და აქედან აქამდეო. ზოგიერთების თხილის ბაღები ბოლომდე შეწამლეს. ჩვენთან თხილის ბაღში თქواس აგერ კაცო ასე ისე წესად რომ არ თქვანო რომ არ მოვიდაო ასე მიასხურენ ცოტა სახლის წინ სახლის კედლებზე და არის საშინელი მდგომარეობა. უკმაყოფილობა ვარ მაგ ამთავრობის მიმართ, სწორი ახლა განავე მიიყოს ეს თავრობა და გაგვიკეთოს ამთავრობა. მაგაზე პრობლემა არ გვაქვს ჩვენ. ჩვენ გვაქვს ამის პრობლემა რომ არ კეთდება და ამიტომ ამოვიღეთ ხმა, თორე რამნიშნულობა აქვს, ვინც გააკეთებს და ვინც ხალხისკენ იქნება და დახმარებას გაუწევს, ის იქნება ჩვენთვის, ხო? საქართველოში დაგეგმილი დიდი კაშხლების მშენებლობის წინააღმდეგ ვაკის პარკში ხვალ ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის აქცია გაიმართება. აქციის მონაწილეები გარემოს დაცვისა და მდინარეების გადარჩენის მიზნით მშენებლობების შეჩერებას ითხოვენ. გარემოს დამცველები საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს და ინვესტორებს თხოვენ, რომ ინვესტიციები და პოლიტიკა დიდი კაშხლების მშენებლობის ნაცვლად უფრო მდგრადი და უსაფრთხო ენერგეტიკული ალტერნატივის განვითარებისკენ მიმართონ. ბათუმში შავი ზღვის რეგიონული კონფერენცია ადამიანის უფლება კონსტიტუციური დაცვის ფარგლებში გაიხსნა. კონფერენცია საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ორგანიზებით ტარდება და მასში სხვადასხვა ინსტანციის მოსამართლეები, საქართველოს მთავრობისა და ვენეციის კომისიის წევრები მონაწილეობენ. ქართველ მოსამართლეებთან ერთად კონფერენციაში შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების და დასავლეთ ევროპის მოსამართლეები ჩაერთვებიან. სამართლიანობის თემა და თანასწორობის თემა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ საქართველოს მთავრობა იმისათვის, რომ გატარებულმა რეფორმებმა და ქვეყანაში არსებულმა წინსვლამ მოუტანოს მეტი სარგებელი ჩვენს მოქალაქეებს. ორი არის სპეციფიკური საკითხები, რომლებიც რეგიონში დაგროვდა, რომლებიც მოითხოვენ იმას, რომ ჩვენ განვიხილოთ, მეც გავზიაროთ გაზე გამოცდილება და შემდგომში გადადგოთ ისეთი ნამიჯები, რომლებიც იქნება დამყარებული საერთაშორისო პრაქტიკასა და გამოცდილებას და რომელიც წარადგენს საქართველოს კონსტიტუციური მართლმსაჯულების განვითარებას. თბილისის რამდენიმე რაიონს დღეს ელექტრომომარაგება შეეზღუდება. 10-დან 18 საათამდე შეზღუდვა შეეხება მელიქიშვილის გამზირის, კოსტავას და მის მიმდებარე ქუჩების მცხოვრებლებს, ასევე ჩიტაძის, ინგოროყვას და მის მიმდებარე ქუჩებს. ამავე პერიოდში გაითიშება საბურთალოს და ვაკის რაიონების ნაწილი, კერძოდ თამარაშვილის, ნუცუბიძის და მის მიმდებარე ქუჩები. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ აბონენტებს ელექტრომომარაგება აღუდგება.
გამოშვებას უცხოეთ ახალი ამბებით განვაგრძობთ. რუმინეთის პარლამენტი პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხს განიხილავს. ტრაიან პესესკუს გადაყენებას დეპუტატები რამდენიმე საათში სპეციალურ სესიაზე უყრიან კენჭს. პესესკუს ხელისუფლებიდან წასვლის მომხრეა პრემიერ-მინისტრი და მისი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც პარლამენტში უმრავლესობას ფლობს. თუ პარლამენტი პესესკუს უნდობლობას გამოუცხადებს, ერთი თვის განმავლობაში ქვეყანაში რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს. დეპუტატებთან ერთად პრეზიდენტის გადაყენებას ამომრჩეველთა უმრავლესობამაც უნდა დაუჭიროს მხარი. ბუქარესტში საკანონმდებლო ორგანოსთან გუშინ პრეზიდენტის მომხარდამჭერებმა მიტინგი გამართეს. როგორ უნდა მოვთხოვოთ მოქალაქეებს კანონის პატივისცემა მაშინ, როდესაც ისინი, ვინც კანონი უნდა დაიცვან, თავად არღვევენ მას? სურს, რომ რუმინეთის პრეზიდენტი პრემიერის დემოკრატიულ-ლიბერალური კავშირის მაფიას გადაურჩეს. სამხედრო მაღალჩინოსნების შემდეგ ბაშარ ასადს ახლო გარემოცვიდან გენერალი განუდგა. გავრცელებული ინფორმაციით სირიის რესპუბლიკური გვარდიის ბრიგადის გენერალი მანაფ ტლასი თურქეთში გაიქცა. მისი ოჯახი პოლიტიკურ-ეკონომიკურ ელიტას წარმოადგენს. მანაფ ტლასის მამა ყოფილი თავდაცვის მინისტრია, ძმა კი ოლიგარქი. ოპოზიციის მხარეს გადასული ან თურქეთში გაქცეული სირიელი სამხედროების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. თურქეთს ამჟამად ათობით ჯარისკაცის გარდა 15 მაღალჩინოსანი სამხედრო აფარებს თავს. არგენტინის ორი ყოფილი დიქტატორი სამხედრო ხუნტის პერიოდში ბავშვების გადაცებისთვის გაასამართლეს საქმე. ეხება 1976-83 წლებში ასობით პოლიტპატიმრის შვილების გადაცებას. სასამართლოს მტკიცებით დიქტატურის დროს არსებობდა სისტემატური გეგმა, რომლის მიხედვითაც ფეხმძიმე ქალებს იტაცებდნენ და შემდეგ ახალშობილ ბავშვებს შეცვლილი გვარებით ხელისუფლების მიმართ ლოიალურად განწყობილ ოჯახებში ანაწილებდნენ. 86 წლის ყოფილ დიქტატორს ხორხე ვიდელას 50 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. ხუნტის მეორე წევრს 84 წლის რეინალდო ბინიონეს კი 15 წლიანი. ორივე დიქტატორი კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის ციხეში მრავალწლიან სასჯელს უკვე იხდის. ჩილეში დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. მინიმალური ხელფასის გაზრდის მოთხოვნით სანტიაგოს ქუჩებში გამოსული ასობით ადამიანის წინააღმდეგ სამართალდამცავებმა წყლის ჭავლი გამოიყენეს. აქციის მონაწილეები პრეზიდენტის სასახლესთან მისვლას ცდილობდნენ. ერთი კვირის წინ ხელისუფლება მინიმალური ხელფასი $390-მდე გაზარდა. დემონსტრანტები კი $500-მდე გაზრდას ითხოვენ. ლონდონში ევროპაში ყველაზე მაღალი ცათამბჯენის მშენებლობა დასრულდა. 310 მეტრიან შუშის კონსტრუქციას 12 წლის განმავლობაში აშენებდნენ. გახსნის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ საღამოს გრანდიოზული ლაზერ შოუ გამართა. 95 სართულზე ოფისები, რესტორნები, ბინები და ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო განლაგდება. ბოლო სართულიდან კი დამთვალიერებელს თვალწინ ლონდონის ხედი 360 გრადუსით გადაეშლებათ. შენობის თანამფლობელი ყატარის ხელისუფლება, მშენებლობა ყატარის ბანკმა დააფინანსა. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 3 საათზე დავუბრუნდებით დროებით.